მეტა დასახელებულმა გუნდმა 2019 წლამდე ნაკრებთან წააგო. ქართველი ფეხბურთელები 28 წუთზე ნიკა კაჭარავას გოლით დაწინაურდნენ და ტაიმი ჩვენმა გუნდმა მინიმალური ანგარიშით მოიგო. Матчის თავმჯდომარე არბიტრმა გაბრიელ თებიძის კარის მიმართულებით 11 მეტრიანი დანიშნა. შოტლანდიელებს ანგარიშის გათანაბრების შესაძლებლობა ჩვენი გუნდის მეკარემ არ მისცა. Тут მდგომარეობაში მყოფმა ქართულმა ფეხბურთელებმა 66 წუთზე უპირატესობა 2-მდე გაზარდეს. ბუდუ ზივზივაძის შედეგიან დარტყმას 72 წუთზე ავთო ინდელაძის მესამე გოლიც მოჰყვა.